ციეკოს ოჯახშიც უკვე მე რამდენეთ ვართ, ოჰო? მაიონეზში უდევს ბადრიჯანი. კაპიკად არ ვარ. ხო, ჯერ სადაა აბა ნიგზის ფული ეხა ამის ოჯახს, რომ ნიგზით გააკეთოს ბადრიჯანი. საშუალებისთვის აქ იაფიანი. რას ყიდულობს გოგო, ერთხელ შევესწარი მაიონეზს საერთოდ არ აყიდულობს. კვერცხს ჩაახლის ხოლმე ბლენდერში, დოქს და რაღაცას და თვითონ თვიფავს და ამოყავს ეს მაიონეზი. კაი, რა კაპიკად არ ვარ. დაეცეს. თან რა არის, იცი რომ რაღაცა სუნელები ის აქვს, რა ქვია, არეული აქვს. ამას დარიჩინი უხდება ძალიან ბადრიჯანს. აქ რა აქვს რაღაცა ორეგანო. შენ თვითონ რამე იცი დარიჩინი როდის უხდება ბადრიჯანს? რა ვიცი, დზე იწყება რაღაცა. ჯერ იცი რა გამკვირვებია, რომ როგორ შეიძლება რომ აი სტუმარი მოგივიდეს და სარდელი დაახვედრო. სარდელი რა არის? ლოცი ვარ, ზაკუსკა მომინდა. მოვა ჩემთანაც და ნახავს. დედამთელი სად არის, რო არ გყოფს ცხვრის გარეთ წარეთ. შეიძლება ციეკომ დააწვინე და წიქიო, სტუმრები მომდიან ამას ხო ესე უჭირავს. შენ დედამთელი სადაა? ალბათ ცალკე რა იქის ოთახში გასული და მწვანს საჭამს და ჩვენ ამას გვაჭმევ. ან არ უშვებს აქეთ. არ უშვებს აქეთ. იცი, ერთხელ შევესწარი, არ უშვებს აქეთ. გამოუკეტა კარი. ესე უჭირავს. მოდი შენც მიირთვი, გოგა. მოდი გოგა. მოდი ნუ მოდი, გელოდება. დაგვეწვიე. უფრო დიდრული საჭმელია ეხა. სიაკო, რა კარგი ხელი გა. სიაკისა, გოგა, რა მწვადის სუნი შემოიტანე, გოგა. გოგა, საკითხავი. მწვადი ჭამეთ, იქეთ ჭამთ ხო? სია, რა კარგი ხელი გა. სია, მართლა აი ყველაფერი ხო, კაი ხელი. გენაცვალე. გოგა, ეხლა გავიდა გვერდზე, რა მწვადის სუნი შემოიტანე, მეთქი წეღან ვეუბნები და კომენტარი კი არ გააკეთა. მე დავინახე წეღან აკვერჩხალზე რაღაც, მე მგონი აკვერჩხალს აგიზგიზებდა. ბოლის სუნი დგას იქით მეზობელთან არის. მოდი იცი რა ვქნა, დივიდეთ ჩვენც და დავადგეთ თვითონ შემთხვევით რას აკეთებთ. მე რო გვაგინოს გოგამ გინება იცის. არა ბიჭო, რა სისულელია. დაინახე შამფუილო წაიღო. მე როგორ გავიზიანდი ხა ნეტა, მინდა რომ აი ხა ვიყვირო და ვთქვა რომ ყველაფერი ვიცი. ნახე, ჭამოთ ეს. ჭამოთ და ცოტა ხანში მერე პაუზის მერე ავიდეთ. გოგა, სად მიგაქვს ეგ შამპური? აქეთაც ხედვართ ჩვენ. მოგვაწოდე თვითონ აჭერი მერე. მოგეწონათ? კაი იყო ყველაფერი? ციუ! კაი. ძალიან მაგარია. გოგო, ეს რა მაგარია, რა სუნელი აქვს, რა ძალიან კარგია. გოგო, ხო ეს მეგრული აჯიკა ხო გაკეთებული, შეზავებული და. კაი. შენ მოგეწონა? მწვადი მოგეწონა, შენ მწვადი წერენ გასულები რო იყავით. განა არ ვიცით. ხო ის მწვადი. განა არ ვიცით. ეხლა აბრძანდი და ჩამოიტანე.